მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. ბექა ყორშიამ მოგვიძნა ვიდეო და გაუშვება. ნუ მე გადაწყვეტ ბექა ყორშიას გამოვეხმაუროთ თუ არა. Oh shit. და შეიკრიბნენ პოსტივის ეთერში და საკადრის ვინა. ბექა ყორშია ჩემი აზრის თილობს მომბაძოს აი ეს პირდაპირ ვიტყვი აკრედიტაციის გარეშე აქ ნუ არ გამოსდის ნიჭი არა აქვს. ისე შეამჩნევდით რამდენად არაწუხებს შალვას ეს ჩემი გამოხტომები. იმდენად არაწუხებს რომ მოისვა ბაჩოგური და ხანგური ამ შვიდებს ხან მეორე. სინამდვილეში შენ გვაძავსო. არ ვიცი შალვა სულ რატომ გონია რომ მის აკრედიტაციის გარეშეს ბაძავ. გონია არა ცალსახაა კაცო. ეს მაგრა თლის მე მგონი. მაგარი საწოდავია. მოვაშორე აქედან. ელშიც არა. ამშვიდებდით არა ის კაცო მე ძალიან მაგარი რამე ვთქვი ვისაც გავს იმის მერე რომ სერიოზულად ვეღარ აღვიქვა. სერგო ჯონიკიძეს. ეგ რატო არ გაუშვა ეს შეშლილი ჯონი. მოვაშორე აქედან. აღარ გაუშვათ. დეგენერატიას. აღარ გაუშვათ, ხო? შეშლილი ჯონიც კაი ეპითეტია. ებიჭო გაუშვათ თუ არა გაუშვათ? ბიჭო, კაი სიგიჟეს როცა იტყვის გაუშვათ, რატო არ უნდა გაუშვათ? მაშინ კი ბატონო იცოცხლოს. ოღონდ სერგო ჯონიკიძე ვიზუალურად აკრედიტაციის გარეშე მართლა ბაძავს, ოღონდ ძალიან ცოტა გებს. უნიჭოა იუმორის ნობა არ აქვს ისეთი. შენი დერმატინის ვერსიაა თქო, ეგ არ გაუშვა ეხა მაგრამ. კი ბატონო. ეხო ეგ თქვი. კაი, მაშინ დასამშვიდებლად კი არ გითხოვს. ჩალვა რამიშვის დერმატინის ვერსია და მაგითი იცხოვრებს ეხა რა კი ბატონო, ვიკაბუკია გაუშვათ. მაშინ ვიცი დერმატინის ვერსია, ვიკაბუკია. ეს ძველი თვითონ ძალიან არ მოწონს ეგ ვარა, ჰა. ძველი გაზეთის სათაურები რო იყო ძველად, ხო იცი? სად მარხულობს და სად იმალება. ვისი დერმატინის ვერსია, ვიკაბუკია გაუშვით. გავაზიაროთ, ახლა არ დავწერ, მაგრამ გავაზიარებ ჩემი 2 წლის წინანდელ პოსტს. მაინტერესებს ეს ითვლება თუ არა კანონდარღვად. იმდენი რამე არის, რომ მე არ წარმომიდგენია, მართლა ვერ წარმომიდგენია, როგორ უნდა მონიტორინგონ ეს ყველაფერი და რა უნდა ჩაითვალოს კანონდარღვად. აღდად იცით რომ ეს პერსონაჟის ხმა არ არის და რამე. პერსონაჟის ხმას ვანსხვავებ. ახლოს არის რეალურ ხმასთან, მაგრამ ვანსხვავებ მე. ანუ ეხა ეს თავისი რეალური ეს არის ბუნებრივი მაგრამ პერსონაჟის ხმაც მომისმენია და დიდი განსხვავება არ არის. არის დიდი განსხვავება ისე მართლა არ ვიცი ტევ პირველს კეთილის მოსურნე რატო უნდა ვიყო მაგრამ ძალიან მარტივი ჭეშმარიტებაა რა ამ ქალში რაც არ უნდა სიბრძნე რაც არ უნდა ჭეშმარიტება იმალებოდეს რაც არ არის მაგრამ მე დაშვების სამყაროზე ვლაპარაკობ რაც არ უნდა სიბრძნე და ჭეშმარიტება იყოს იმდენად საშინელი გამოხატულება აქვს იმდენად საშინელი ექსპრესია აქვს რომ მაყურებელს უბრალოდ ღლის მისი ლაპარაკი ანუ არც ერთ სტანდარტში არ ჯდება არც ფრიკ შოუს სტანდარტში და არც TikTok იმაში რა არც night show-ს არც ერთ სტანდარტში არ ჯდება იმიტომ რომ ამასთან ისა პაროდირება ჩემი ძმა და მეგობარი პაროდირება მაშინ უნდა მაშინ შეიძლება როცა შენ გარკვეული ხმის მიბაძვა არ არის პაროდირება არის კიდე სხვა ინტელექტი ამიტომ ამას არ შეიძლება ჩემი ძმა და მეგობარი როგორ მიყვარს ხოლმე როცა გრიგოლ გეგელიას უშვებთ Top Twins მაგრამ ძალიან მკაფიოდ, სრულიად პირდაპირ ვიტყვი და ამას პირველად ვამბობ, აი ეს მკაფიოდ, სრულიად pirდაპირ ითქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ არის ბოიკოტის მხარეს, არ არის არჩევნების გამოტოვების მხარეს, არ არის ბრძოლის ამა თუ იმ ფორმაზე უარის თქვის მხარეს, არამედ არის იმის მხარეს, რომ ყველა პოლიტიკური ძალა იყოს ჩართული პოლიტიკურ პროცესში, მაქსიმალურად სრულყოფილად, მიიღოს მონაწილეობა მათ შორის პოლიტიკური ცხოვრებაში. კი, მაგრამ მამლების ომი რო წავიდა, იცი ამათ შორის? ხო და რუბიო, აი კონტექსტ ვიტყვი, რუბიო იმ გიჟის სენატორის, ბებერის სენატორის, ბებერი ფრონტის სენატორის კითხვას უპასუხა და ნუ რაც თქვა გასაგებია ყველა მიცით, ესეთი არაფერი ისეთი გარკვეული არ ყოფილა, მაგრამ 2 მზე ძალთა თუ 3-4 მზე ძალა ახლა ამ ასუხმა რუბიოს ამასხმა გაყო 3 მზე ძალა და მამლები ჭუი მართალია წავიდა რომ აი ყველამ დაამანდაცხეს ყველამ თავისი აზრი გამოიტანა რა იტყუებაო და ამან თქვა რომ ის იტყუებაო ხო ან ინგლისური არის ის ხო ბოლოს რა შეტყდნენ რომ იტყუებიან და ინგლისურით არის იმისთვის შენ ხვდები რომ ხლა შეურაცხყოფა იქნება და ინგლისურის არცოდნეში ვისთვის გვარამიასთვის ხო დადანაშაულება ხო და იმან თქვა რომ შემაშვილებმა ქართული არიცენ ინგლისურად ლაპარაკობენ და ხა მე არ ვიციო ინგლისურიო აენთებოდა იმას მე მაგალითად ჩემი შვილები ლაპარაკობენ ინგლისურად სამწუხაროდ თარჯიმანი Google თარჯიმანი მჭირდება ხანდახან ეს მნიშვნელობა არ აქვს სხვა თაობა და უფრო უკეთ უნდა იცოდეს ყველა ენა მე თუ მკითხავ
რუსულით, ინგლისურით, ჩინურით, ნეტა ჩინური იცოდნენ. კარგი. აკია ბარბაქაძე ეს არის გმირი მეომარი, რომელმაც პირველად გაუხსნა ზარბაზნიდან ცეცხლი მთავრობის სახლს. ზარბაზანა, მისტერ ზარბაზანა. გამოსავალი რა გვაქვს, კაცო? გამოსავალი გვაქვს ახლა ერთი რამე, რომ რა გვითხრეს, ის ამერიკა არ არის მტერი ხალხო, თუ გინდა რაც გინდა ის დააბრალე, მაგრამ არ არის სინამდვილეში მტერი. ჩამოვიდა და გითხრა, ოჯახში სიმშვიდეს ეინარჩუნეთ, პოლიტიკა დააბრუნეთ. პოლიტიკური გადაწყვეტილებები, პოლიტიკური ცხოვრება შემოიტანეთ უკან, ძალაუფლების გადანაწილება გააკეთეთ, ინსტიტუციები ისაკენით, რა ქვია, დააბრუნეთ და ძალაუფლების არჩევნებით გადაფარების მექანიზმები დადეთ. დაანებეთ ერთმანეთთან ჭიდაობას თავი. გვითხრეს ეს? ნორმალური შენიშვნა იყო რა. არა, ეს არის მშობლის დამოკიდებულება. ამი დააბრუნეთ პოლიტიკაო და პოლიტიკა რომელი არის? მიშა სააკაშვილი დრო თავს იქცევდა და ნიკა გვარამია რო სისხლით გვემუქრებოდა რომ ამას დაავლევოდა, იფურთხებოდა და იგინებოდა ეთერებიდან. ნიკა მელია რო პარლამენტში შერბოდა, ლაზარე გრიგორიადისი რო მოლოტოვის კოქტეილებს რა ის ლაზარე ლაზარე რო ისროდა მოლოტოვის კოქტეილებს კი ბატონო მეგისა ხარდა მანდეიშვილი ჩამოვიყვანოთ მერაბიშვილი ან პოლიტიკური პროცესი ეგ იქნება თუ ისინი ჩამოვლენ მაგარი პოლიტიკური პროცესი წავა მან თავარ თემა რა არის რომ ანუ იმ მამლების ომთან კავშირშია კი ამას ნახდად არ ეცოდინება ინგლისური რომ გაიგო რა უნდა რა მნიშვნელობა აქვს მამას ეძახის მშობელს ეძახის ამერიკის შეერთებულ შტატებში და მან ეხა ხო შეიძლება მშობელი საერთოდ რომელი მშობელია მშობელი ნომერი 1 თუ მშობელი ნომერი 2 არ ვიცი გაუშვათ დავით თაზუნაშვილი გია ბარამიძე არ გაუშვა უი ხო გამოგჩა მიშას ლავერი არ გაუშვათ ხო ინტერესები სწორედაც სადაც მიხეილ სააკაშვილი იქ არის სახელმწიფო ინტერესები და სწორედ იმიტომ ჩამოვიდა იმ არაჟნებთან და იმ ხაჭოსთან ერთად 3 დღე იმიტომ იყო იმ რაღაცა სივრცეში საიდა იგაუკეთ ქართულ ხალხს დადგომოდა გვერდში და თუ საჭიროა წინ იმისათვის რომ საქართველოს გათავისუფლებულიყო ამ მოღალატური რუსული მაფიოზური ბანდისაგან მე მგონი გია არის ნაწყენი იმიტომ რომ მისი ეს ლავერბოობა საკმარისად არ დააფასა მიშამ და შეახსენა მას გადაურტყა რომ არაჟნებით არის შემოპარული თორე მან რა საჭირო იყო მაშინ ამას ეხსენა ხაჭო საერთოდ რაშუაში იყო და არა მამულის სიყვარულით შემოგზანებული რატო არ თქვა იქნა რომ ხაჭო მე კან მინახავს ხაჭო არაჟანი პრეზიდენტი იყო არაჟანი ხაჭო თვითონ მიშაა შეიძლება გარდამისა ხაჭო ასოცირდება რაღაც სხვა სუბსტანციებთან ნივთიერებებთან რომელიც არ არის ახლა ვერ ვიტყვი ეთერში ვიტყვი ხოხტებ მიშას ყველა რაღაცის ხაჭო ხო მაგალითად რომელიც არის მიშა მიშა გარკვეული ხაჭო მარტო ჩვეულებრივი ხაჭო კი არ არის და რატო ამობს ხაჭოზე რატომ აქვს ჩვენი აზრები ესეც მისი შეცდომა თაჟო დათუნაშვილი ისე ვისე როგორც გუშინ წინ იყო და იმის წინ იყო ისე ვისე ჩემი თქვენი პირველ რიგში ჩემი და ჩემი კოლეგების საქმე დარჩა ის რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი განიწვიოს აქედან გამოვიდეთ საქართველოს გადარჩეს როგორც სრულფასოვანი სუვერენული რესპუბლიკა უნდა იდგეს აი ეს არის მთავარი ჩვენი საქმეა რომ ეს და რომეო მასდაი გავაჩერე რესპუბლიკა უნდა იდგეს და რომეო მასდაი მაგარი ფილმია რომეო მასდაი მოწონს ისე რა ამან თმა სუვერენიტეტზე ლაპარაკი როდის აქედან დაიწყეს ვინ ნაცებმა და მათთან მიახლოებულმა ლელო არ არის ესა ნაცი არა რა ნამუშნობა ლელოა ფედერალისტი გასაგებია ქვეყანაყოფია ლელოა ხო ნუ არ ვიცი ხა ანუ ის გაქცეული ლიდერი ასვეჟი არის ბიჭო გაქცეული ლიდერები ხო ან ისიც ბადრიას გაქცეული რა სლიფი ბადრი სად არის ხო სად არის არ არის მაგრამ ძმაო მამ ხაზარაძე ოფიციალურად გაქცეულია ბრიუსელში ყიდულობს რაღაც შეიმდროებს და იქ რესტორნებს ხოვდავს და კარგია რა თუ დიდი არის ეგ და ისიც სუშეფი გახდა არა მოდი ესე თქვა რომ მაგათ ხელი აიღეს პარტია დაუტოვეს იმას ამას კარჩე გახარია უფრო მაგრაა გაქცეული თუ ხაზარაძე გახარია უფრო მაგრაა გაქცეული გახარი არის გასაოცრად დავიდა გაქცეული პირდაპირ კომისიის ნომიდან და დავიდა აიწია ჰაერში ხო მაგრამ ზატო ის უძრავ ქონებებს ტრეულობს ახლა ბიჭო ის ბიზნესმენი რო იყო როგორ ბიზნესმენი იყო და თაღლითი რო იყო ეგ საკეთემა
მაინც ქონდა საკუთრება იქაც ფულიც აქვს და ასე შემდეგ. მაგრამ და წავიდა რა შეუძლია. ეს ხო გახსოვს როგორ არის დასული ახარია რასაკეთებს იქ? კონსულტანტი. რაღაცა ხო. ბოლობს. NGO-შნიკი როა. იქაც ბოლობს. იქაც ბოლობს, კი ბატონო. ლევან ბეჯაშვილი შენ უნდა გახსოვდეს ვინ არის. დისპეჩერა აბრაზნი. ის რომ ჩვენ და პარტნიორებს სჭირდებათ ოპოზიციური ველის ინსტიტუციონალიზაცია, გაერთიანება, ერთიანი ხედვის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ არ შეიძლება ოპოზიციურ ველზე არსებობდეს 3 ან 4 განსხვავებული აზრი, როგორი არჩევნები უნდა ჩატარდეს. რა პირობებში უნდა ჩატარდეს არჩევნები. პოლიტპატიმრები უნდა განთავისუფლდნენ საარჩევნო კანონმდებლობაში იცვალოს და დაუბრუნდეს თუნდაც 2020 წლის ნიშნულს, სანამ დრაკონულ ცვლილებებს მიიღებდნენ და დიქტატორულ ცვლილებებს მიიღებდნენ. და შემდეგ ამ ესე იგი ამერიკელებს სჭირდებათ პოლიტიკის ინსტიტუციონალიზაცია. რა არის პოლიტიკის ინსტიტუციონალიზაცია? რა ნიშნავს? დეინსტიტუციონალიზაცია ჭირდებათ. ხო, დესამშობლოიზაცია. ანუ პოლიტიკის ინსტიტუციონალიზაცია არის ინსტიტუციონალიზაცია. რა გინდა მე ესე მევასებათ. აბა როგორ? ინსტიტუციონალიზაცია. ტუტუციონალიზაცია. მიდი შეთქვა. ინსტიტუციონალიზაცია. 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 აბა შენ ტუტუციონალიზაცია. მადი კაი შენ თქვი აბა. რა ნიშნავს პოლიტიკის ინსტიტუციონალიზაცია? ბიჭო. ამათი აზრით. მიშა იყოს ვლაშში. ხო, მეტი არაფერი. იმიტომ რომ ინსტიტუტები მიშაზე დგას. ინსტიტუტები. მიშა არის თავად ინსტიტუტი. მიშა არის ინსტიტუტი. სახელმწიფო ინსტიტუტი, ყველა. მიშა არის გერბი, მიშა არის დროშა, მიშა არის ჰიმნი. მიშა არის ჰიმნი, მიშა მოგცა ინსტიტუციონალიზაცია, 4-ვე შტო მიშა, 4-ვე შტო მიშა. ინსტიტუტები ხო მიშამ შექმნა. ჯერ კიდევ როდის? აბა. საქართველოს სადო და მიშა არ დაგავიწყდეთ გუბაზი, რომელმაც თქვა რომ ქრისტიანობა ხელახლა არის ჩერეზ მიშა მისა. მაგასაც კი ისე სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია. მაგის აი დისკურსულად რო გავიაზროთ ეს ყველაფერი, რატომღაც გონია ჩვენ გონია დისკურსულად თუ ინსტიტუციონალიზაციურად თქვენ თუ გახსოვთ მიშას მმართველობის პერიოდში რო არსებობდა ესეთი დისკურსი პირველად საქართველოში. ანუ პირველად საქართველოში ეთქვა შეიძლება მაყურებელს აღარ ახსოვს. პირველად საქართველოში ნიშნავდა იმას, რომ არ ვიცი დავით აღმაშენებლის შემდეგ, თამარ მეფის შემდეგ პირველად საქართველოში გაკეთდა რაღაც. პირველად საქართველოში მოვიდა შუქ, პირველად საქართველოში გაიჭრა გზები, პირველად საქართველოსი დაინტერესდა ევროკავშირი, ევროატლანტიკური სტრუქტურები. არა, არაფერი, რაც მიშას დროს გაკეთდა, პირველად საქართველოში დაგვიდრდა ციხეში სისტემური წამება. აუცილებლად უნდა შევახსენოთ ხოლმე ყოველთვის, რომ ევროატლანტიკური სტრუქტურების საკითხი, IMF-ი, მსოფლიო ბანკი, ეს მიმართულებები ედუარდ შევარდნაძის პერიოდში დაიწყო. ევროსაბჭოში როდის მოუხდა? ხო, მიშას ასევე რაც შეეხება ევროკავშირის მიმართულებით, მიშას ყავდა ყველაზე ევროსკეპტიკური მთავრობა. დარჩიაშვილი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ევროსკეპტიკოსი იყო ევროინტეგრაციის საბჭოს რაღაც. ბენდუკიძე რომელიც ამბობდა პირდაპირ რომ ევროკავშირი არის საბჭოთა კავშირი, ანუ დებილი სოციალისტები არიან. ლევან რამიშვილი, ანუ მისი ეს იდეოლოგიური ფლანგი იყო მთლიანად ლიბერტარიანიზმზე დამყნობილი, რომლებიც გიждდებოდნენ ამერიკელ ნეოკონებზე, ამერიკელი ნეოკონების ზუსტი ანალოგია უნდათ აქ. და არამც ევროკავშირი მათი აზრით იყო სოციალისტური წყობა. მაგრამ როცა დისკურს დაჭირდება მიშა თვალებსაც დაიწვრილებს და წინდაცვეთასაც გაიგე. ხუხააშვილი კარგად ხალხის მხარდაჭერაში კი ზურნა ერთად იგრიბებიან რაღაც ალიანსებს ქმნიან. მე არ დაждდებიან, მე ერთმანეთს გალანძღავენ, მეორე დღეს ჩაეხუტებიან, მე სადაგძელოს დალებენ. ბიჭო, ხალხს ემუშავეთ რა. ოიც პიდიდისტის ოკეცაც ხოლმე რეაგირებს მხოლოდ ძალაზე და ძალა ხალხშია ბატონებო თქვენში არ არის ძალა და ხალხის მხარდაჭერა მე მემუშავეთ გავაჩეროთ ესე ეგრე ითარგმნება რომ მე მემუშავეთო მე რატო არ მემუშავეთ თქვენი ასეც და ისეცო მე ვიცი ხალხს რა უნდაო და მე მემუშავეთო რა იქაც არ მიიღეს რა გვარია ვიყავთ ის ეხლა ახალი ინსტრუქტორი რევოლუციების ტაბიარის მე ამიყვანეთ მე და ეს არ გინდათ მე მემუშავეთ ხალხს მემუშავეთ კი ბატონო აი ნიკა ქავთარაძე გახსოვთ იუმორისტი იყო ჩვენთან ერთად მუშაობდა 100 ხუთშიც მუშაობდა დარდუბალასაც ერთად ვაკეთებდით პანიკიური ტიპაჟია და მოიგონა რომ მას იჭერდნენ
და აი როგორ აправებს. ეხლა საფრანგეთშია გაქცეული, იმიტომ რომ მოიგონა, რომ მას იჭერენ. სლოტებზე გაც კომაროს პოპულარიზაციას იქნას უწევს არა იქ აღარ ვიცი. სლოტები შენიც და მე 100 იმდენი ვიცი და არ მამობეთ გავუშვი. ისიც ვიცი შენ რაც ვიცი. მე რეაქცია იქნება თუ PSG-ს გამარჯვება. ეს ხალხი სულ დაძრწის ეს კრიმინალები და ხალხურობა რო არის ესენი ამით ხეირობენ და ანტრევენ მეებს აფია ვიტრინებში ბალავენ მაგრამ ესენი პოლიტიკური ჯგუფები და პროტესტის გამოხატველი ხალხი კი არ არის ვინც რაღაცას ითხოვს ეს არის აი ანგრეულ წყალში თევზის დამჭერი ადამიანები და პოლიცია ამათ მიმართ არის ძალიან კატეგორიული ეხლა გუშინ წინებზე როდის იყო თასის აღების ის რო იყო ყველა მაღაზია ყველა ის დაკეტილი იყო იმის გამო რომ იქ დიდი მსვლელობები უნდა ყოფილიყო ზუსტად იმ ხალხის საწინააღმდეგოდ ვინც ამას იყენებს ჩვენთან 100,000 კაციანი აქცია რო არის და მე რო გვიხარია რომ ერთი ფანჯარა არ გატეხილა და ხო გატეხილა ფანჯარა მოლოტოვის კოქტეილი დაავიწყდა გავაჩეროთ აღარ შეიძლება დიდ დოზით ეს კაცი არ შეიძლება აი რუსთაველი გადაიწვა ბიჭო რამდენჯერმე რავეს და პარლამენტის შენობა ლამის დაწვეს და არა ბაჩო ეს ამბობს კომერციულ ობიექტებს თორე ხა პოლიციელი თუ დაიწვა და პარლამენტის შენობა და ის თუ დაიწვა რა პრობლემა ეს ამბობს რომ მაღაზია არ გაიქურდა იქით fair point ხო იქით ბოსის მაღაზია რო იყო ეგ არ გატეხილა და ასე შემდეგ თორე პარლამენტის შენობა თუ დაიწვა რა პრობლემა სკოლა თუ დაიწვა და პოლიციელებს თუ პიროტექნიკა ესროლეს ეკლესია ხელნაკეთი ისინი ლურსმის იარაღები ეგ რა პრობლემა არის ესეთი იდიოტი ვაფშე ვერ ხვდები ვასილ ივანოვჩიკოვანი კიდე ერთი გვარის დაუმატე ენცონ არანტოს დონაზიოს პელე იარაღზე მეტად უფრო მეტად ეშინია სიცილის თუმცა ჩვენ არავის შემთხვევაში არ უნდა მივეცეთ ტრაგიკულ მხიარულებას ჩემი შეფასებით და ბრაზი რომელიც უკვე კარგად ხალხი არსებობს იგი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის რომ ვიპოვოთ ბრძოლის ის მეთოდი რომელიც დღევანდელ ეს მე მგონი რომ გოგი გვახარიასგან წაიკიდა აი ეთქობა ძალიან მერაბა მეტრეველი აბრაზნია ძველ თეატრალურ ტრადიციაში რომელიც მე დიდად არ მომწონს არც ახალი მომწონს მაგრამ არც ძველი მეც არ მომწონს არც ახალი მოკლედ ეს ჩემი პრობლემა არის ჰოპლა ჩვენ ცხოვრობ ერნსტ გუსტავ ლუბიჩი და შეხედემ სიცილი დიქტატორს კლავს დაახლოებით ესეთი მაგალითად ფილმის ყოფნა ფილმიც აკლუბის ყოფნა არ ყოფნა და თავიდან ბოლომდე მაგ თეზის ხორჩესხმა არის ხო მაგრამ პრობლემა ჯანკებმა და პრობლემა იმაშია რომ დაცინვა და იუმორს ნიჭიჭირდა უნდა შეგეძლოთ არა ნიჭი რატო ის ვიკაბუკია ვერ დაგწინა აი ვიკაბუკი ერთადერთი ისე ვიკაბუკია რასაც აკეთებს თქვენზე უფრო კონტრპროდუქტიული ეგ ახლოს არ არის იმ თეზისთან რასაც გოგი გვახარია ამბობს და დაცინვის მეტაფორასთან ო სერიოზული რომ დობის კრიზისი ოპოზიციის მხარესაც არის და დიდი გულისტკივილი თუნდა ვთქვა რომ აი ეს ერთმანეთის ლანძღვა ეს დაპირისპირება სრულიად უსაგნო დაპირისპირება თან ეგოებთან დაკავშირებული დაპირისპირება რასაც ჩვენ ვადევნებთ თვალყურს ოპოზიციაში ამ პერიოდის განმავლობაში ეს არის ის რაც აფრთხობს ხალხს აფრთხობს ხალხს უბრალოდ რო უყურებს რომ ერთი პოლიტიკოსი მეორეს ლანძღავს მე ის უპასუხებს მე პასუხის პასუხი არის მე რა ვიცი ნიაღვარი არის ამ დაპირისპირების ის ადამიანი ხედავს რომ იცი რა ეს ხალხი ერთმანეთში ჩხუბობს და მე სად ვარ ამ ყველაფერში ოქროსია სად არის შენ ერთ ადგილზე ხარ ვინც ლაპარაკობს ამას ის ადგილი ახლა ოქროსია ნოტაზე ვამთავრდ უკეთეს ვიდეო ვინა იაგო ხუჩია არა რა გინდა გადავხედავ იაგო ხუჩია ბიჭო არა კაია როგორ ვამთავრებთ იცი აი თხილს რო ჭამდა ბოლო რო ცუდი და მწარე იკაბუკია ბეკაყორშია ნავეჟაშვილი ხუხაშვილი და ბეკაყორშია გაუშვათ გაუშვით ბეკაყორშია და მეტი სადღა გაუშვა და ბეკაყორშიათი დავამთავროთ ხო კიდე ერთხელ გაუშვათ ყორშია არა ხო თქვით რომ არ გავაბლატავოთ დამჭა ხატია დეკანოზე ო გაუშვათ კაი გაუშვა ხატია დეკანოზე ჩემი ხატია პარლამენტში დავიდა მე ძალიან დიდი იმედის თვალით შევხედე
26 მაისის აქციას გულწრფელად რომ გითხრათ ძალიან ბევრი ადამიანი იყო. ოპოზიციის კრიტიკაც ბევრს შეგვიძლია თქვენც მეც ჩემი შეცდომები სხვის შეცდომებზე ლაპარაკი, მაგრამ თავარია რა უნდა იყოს ამის შემდეგ და ამის შემდეგ უნდა იყოს რაც შეიძლება მეტი შეკრულობა. როგორ მოვახერხებთ თქვა შეკრულობას არა მხოლოდ ერთმანეთთან, არამედ ქართულ ხალხთან. აი გავაჩერეთ გოცები რა შეკრულობაზე, რომელ შეკრულობაზე? კუჩი შეკრულობაზე. ამათ რო უკვე კუჩი შეკრულობა უნდა იყოს, აბარა. დიდი მადლობა უნდა დაურიგოთ. დიდი მადლობა. ანუ არ გაჩერდება მდინარეო ჩვენი შეკრულობიდან გამომდინარეო. ჩვენ ერთმანეთს აუცილებლად შევხვდებით. ხვალ ოღონდ მოგვიანებით. ნახვამდის. კარგად.